როგორც მოგახსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება მცირემიწიან ფერმერთა დახმარების თვალსაზრისით. ჩვენი მიზანი, პირველესი მიზანი არის სწორედ ის, რომ არც ერთი გოჯი მიწა არ დარჩეს დაუმუშავებელი. რეგიონის მასშტაბით მიიღებს 72000 ოჯახი დახმარებას, რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ დავათვალიერ დღეს არსებული ტექნიკა მზად არის თუ არა ამ გამოწვევისთვის და მე შემიძლია აბსოლუტურად მომაღლა ვთქვა, რომ დღეს ტექნიკა სახელმწიფოს ყავს იმდენი, რომ თავისუფლად გაუმკლავდეს ყველანაირ გამოწვევას. Ну, როგორც მოგეხსენებათ, მესამე წელია და ეს დამასრულებელი წელია ამ პროგრამის ფარგლებში. ჩვენ ჩამოვედით, რომ გვენახა როგორ მიმდინარეობს, ზოგადად ხშირად გვიწევს რეგიონებში გასვლა, რომ ნახოთ როგორ მიმდინარეობს, ტექნიკა როგორ არის მომზადებული. ჩვენ ვარაუდობთ, რომ წელს 22000 ჰექტარს დავამუშავებთ ამ პროგრამის ფარგლებში. ამ ეტაპისთვის არის დამუშავებული დაახლოებით 5000 ჰექტარი. აქედან 4000 ჩვენმა კომპანიამ შეასრულა. ჩვენს გარდა როგორც მოგეხსენებათ, სხვა კომპანიებიც არიან ჩართული და ნუ მიმდინარეობს ჯერჯერობით ნორმალურად. თუ საჭირო იქნება, ჩვენ გვაქვს რეზერვი შედარებით ადრე გადმოცემული ტექნიკა და რომელიც ჯერჯერობით გვიყენია და თulit რომ არ არის საჭირო მას მისი ჩართვა, მაგრამ თუ დაგჭირდება ამ ტექნიკასაც აუცილებლად ჩართავთ ამ პროგრამაში.